Oligarch Bidzina Ivanishulis Mir, Gorshiga Ketebuli Mogalat Obrivida Sahipato Gans Hadebok, a Meoretria Ganhilism Tavari Tema, Politicur Spectrship. Opposite Otsnebisap at Yotamj Domarizgan Bodishis Mohdasit Hos, Dats Hadebstrom, Prorusma Oligarchma, Mogalat Obrivik Zamni Lebit Nirabis Rulat Chamoixna, Matit Mitsa Cartulos, Rusetis to Chabarebis, Morik Mitzdelobas, Cartul Mahalmouts, Deux Octombers, Sak Adresip Asuhundagas. Turning of a bit Kachechi, Sopel Alwanshi, Sadat Daibada. საქართველოს ეროვნული გმირი გიორგი ანცუხელიძე. ივანიშვილის მიერ გამოცხადებული ღალატის ქრონიკა მას შემდეგ რაც საქართველოს სახელმწიფომ გაიმარჯვა სტრასბურგის ჰააგის სასამართლოში პირდაპირი განაცხადია ქვეყნის ღალატისა. Და არც დააყოვნა რუსეთმა იმ საღამოსვე მოიწონეს ივანიშვილის განცხადება. Არც გიორგი ანცუხელიძეს, არც დავით ბალაშვილს, არც არცერთ გმირს Arts მათ ოჯახებს არავისთან ბოდიში მოსახდელი არ აქვს. Სწორედ ამიტომ 26 ოქტომბერს ჩვენ გვაქვს მარტივი არჩევანი გასაკეთებელი. Არჩევანი გავაკეთოთ ქვეყნის დამოუკიდებლობასა, ქვეყნის სუვერენიტეტს, ქვეყნის სიყვარულს შორის თუ ივანიშვილის გამოცხადებულ ქვეყნის ღალატს შორის. მოღალატეობრივი განცხადება შეძრა სრულიად საქართველოს საზოგადოება და განსაკუთრებით კახეთის საზოგადოება, სადაც ძალიან ბევრი ეროვნული გმირი არის დასაფლავებული სწორედ რუსული აგრესიის შედეგად. Ამიტომ ვითხოვთ ჩვენ, რომ ბოდიში უნდა მოიხადოს ივანიშვილის პარტიამ და თავად ივანიშვილმა ქართული საზოგადოების წინაშე. Თითოეული ვეტერანის, თითოეული ეროვნული გმირის ოჯახის წევრების წინაშე. Აი მოღალატეობრივი განცხადების გამო, რომელიც გაკეთდა გორში და სიმბოლურია, რომ რუსეთმა ივანიშვილს ეს განცხადება სწორედ გორში გააკეთებინა. ბიძინა ივანიშვილის ეს განცხადება არის პირდაპირი ღალატი ქვეყნისა. ეს ძალიან ცუდა დაიწახება ქვეყნის საერთაშორისო იმიჯზე. ეს ბოდიში არის მისი აზრით მოსახდელი არა ოსიან აფხაზი მოქალაქეებისადმი, არამედ რუსეთისადმი, პირადად პუტინისადმი, თურმე დასავლეთმა, ევროკავშირმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, უკვე გლობალური ომის პარტიასაც კი არ ახსენებს, პირდაპირ დასავლეთს აბრალებს წამქეზებლობას, პროვოკატორობას, საქართველოს ხელისუფლების რუსეთის წინააღმდეგ ომში ჩართვას და რომ რუსეთი კი არ არის აგრესორი თურმე. Aramet Gamodis დასავლეთის მსხვერპლი. Ivanishulis მოღალატეობრივი განცხადების გამო თავის მართლების რეჟიმშია ქართული ოცნება. Олигарქის თანაგუნდელები ისევ რუსულ პროპაგანდას იმეორებენ და ამბობენ, რომ 2008 წლის ომში დამნაშავე პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობა. Ivanishulis მიერ დაანონსებულ ბოდიჯზე დასმულმა კითხვებმა კი პრორუსული ხელისუფლების ლიდერები წყობიდან გამოიყვანა. კახაკალაძე კრიტიკული მედიის ჟურნალისტებს თავს დაესხა და შეეცადა დაემტკიცებინა, რომ Ivanishvili ბოდიშის მოხდაში სხვა რამეს გულისხმობდა. Დაღუპული გმირებით სპეკულირებდით და არც ერთი დაღუპული ადამიანი ჩვენი გმირი არ იქნებოდა რომ არა თქვენი ბინძური პოლიტიკა, თქვენი მოღალატეობრივი ქმედებები, რაც 2008 წელს აკადრეთ ქვეყანას, აკადრეთ ქართულ ხალხს, გარედან გაკეთებული დავალება შეასრულეთ, ამით დააკარგინეთ ქვეყანას ტერიტორიები, ამით ჩვენ დავკარგეთ ჩვენი გმირი ჯარისკაცები, მშვიდობიანი მოსახლეობა და 10,000-ობით ადამიანი აქციეთ დევნილად. Აი ეს იყო თქვენი მოღალატეობრივი პოლიტიკა, რისთვისაც გარწმუნებთ და გაძლევთ პირობას, მოგიწევთ პასუხის გაცემა აუცილებლად. Ერთი პატარა ნაბიჯი გადაიდგა ამ გზაზე და რა დღეში ხართ? Რა მდგომარეობაში ჩავარდით? Და დარწმუნებული ვარ, როდესაც უკვე კონკრეტიკაზე მივა საუბარი და იმედი მაქვს ეს ძალიან მალე იქნება, შეიძლება ტანკი ითხოვოთ. Танки ითხოვოთ თქვენი პატრონებისგან და დაუპირისპირდეთ ქვეყნის მოსახლეობას და ქვეყანას რომ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა არ მოხდეს. Აი ეს ახართ თქვენ სამწუხაროდ. განცხადებაში საუბარი იყო ოს ხალხთან, ჩვენ თანამოქალაქეებთან, საქართველოს მოქალაქე ოსი ეროვნების ადამიანებთან, რომლებიც დღეს ცხოვრობენ ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე, ამ ადამიანებთან შერიგების შესახებ. Საერთოდ არ იყო სიტყვა რუსეთის ფედერაცია და რუსეთის ფედერაციასთან რაიმე ბოდიშის მოხდაზე დაკავშირებული. Олигарქმა ივანიშვილმა ეგრეთ წოდებული ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შესახებ მისეული გეგმა 14 სექტემბერს გორში წინასაარჩევნო შეხვედრის ფარგლებში გამართულ ღონისძიებაზე გაამხილა. შეჯავშნელი ტრიბუნიდან პრორუსმა ოლიგარქმა აგვისტოს ომთან დაკავშირებით ფაქტობრივად კრემლის ოფიციალური პოზიცია გაიმეორა. თქვა რომ 2008 წლის მოვლენები გარედან მართულმა აგენტურამ დაგეგმა, ნაციონალურმა მოძრაობამ კი განახორციელა. ამის გამო ივანიშვილი ყოფილ ხელისუფლების
განმარტლებას ნიუნბერგის პროცესითაც დაემუქრა და თქვა, რომ ომის დამნაშავე ხელისუფლების გასამართლების შემდეგ ქართველმა ხალხმა ოსებსა და აფხაზებს ბოდიში უნდა მოუხადოს. მიზეზი ივანიშვილის თქმით ის არის, რომ სააკაშვილის ხელისუფლება მოსიძმები და დები ცეცხლის ალში გახვია. რუსეთის მიერ დაბომბილ ქალაქში სიტყვით გამოსვლისას ოლიგარქს აგვისტოს ომში რუსეთის ბრალეულობაზე ერთი სიტყვაც კი არ უთქვამს.